Sokar Georgia გაზი-აჭარას წინ ბუნებრივი აირის მილების სამონტაჟო კომპანიებმა ბაზრის მონოპოლიზაციისაგან გათავისუფლების მოთხოვნით აქცია გამართეს. ისინი აცხადებენ, რომ Sokar Georgia უხარისხო მასალის გამოყენებით მოქალაქეებს გაცილებით დაბალფასიან მომსახურებას სთავაზობს, რითაც ათობით კომპანიას მუშაობის უფლებას ართმევს. დღესვე აქციაზე სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები გამოცხადდნენ, რომლებიც კომპანიის წარმომადგენლების პასუხისმგებლობას მოითხოვდნენ. Ადგილზე მისულმა არასაპარლამენტო ოპოზიციის ლიდერმა მერა ფოღობერიძემ კი შენობას პროტესტის ნიშნად კვერცხები დაუშინა. Sokar Georgia გაზი-აჭარას ხელმძღვანელობა მომხდარში სხვა პოლიტიკური სუბიექტების ინტერესებს ხედავს და განმარტავს, რომ კომპანია მაღალხარისხიან მასალას მოქალაქეებს მინიმალური ფინანსური დანამატით სთავაზობს. Იგივე მომსახურება კი კერძო კომპანიებში დაახლოებით 6ჯერ მეტი ღირს. Გვიქნის ისეთ ბარიერებს, რომელიც რომ ეს ყველად გაუმართლებელია. მართალია, მასთან ჩვენ საღი კონკურენცია არ გვექნება, იმიტომ რომ ის ბუნებრივი მონოპოლისტია, მაგრამ გვიქნის იმ ბარიერებს, რომ ხელოვნურად გვაძევებს ბაზრიდან. საფუძველს იყენებს, ვითომ ჩვენ არაკომპეტენტურობაში, ჩვენ არაპროფესიონალიზმში. არაერთი დაპირებისა, ქართკოალიცია ქართულოცნებისა და ამ ადამიანებს, რომელიც ჩვენ არაერთხელ შევიტანეთ პროკურატურაში განცხადება, როგორც არასამთავრობო და როგორც პოლიტიკურმა პარტიამ მაშინდელმაც, არანაირი რეაგირება არა პროკურატურიდან, არანაირი რეაგირება არა ფინანსური პოლიციიდან, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს ადამიანები პირდაპირ არიან ჩართული ამ ადამიანებთან კოჰაბიტირებულად მუშაობენ. საინტერესო თემა არის პოლიტიკური ქულების დაგროვების კუთხით. არის ევროპული ხარისხის მასალები გამოყენებული ყველა მშენებლობაშიც ინდივიდუალური გაზიფიცირების კუთხით. რაც შეეხება შესრულებას, ამაზე ზედმეტია ლაპარაკი იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ კომპანია სოკარი 6 თვეში ერთხელ სისტემატიურად ახდენს მუშა პერსონალის გადამზადებას.